დღეს ერთი ქართული სტარტაპის Elon Technologies-ის სახელით უნდა გაგიახლოთ ინფორმაცია, რომელიც ბაზარზე 2019 წლიდან გამოჩნდა და მეხანძრეებისთვის საჭირო ცეცხლ გაუმტარი კოსმების შეკერვა დაიწყო. წლების განმავლობაში ძალიან დიდი შრომის და ექსპერიმენტების შედეგად კომპანიამ კიდევ უფრო განავითარა თავისი იდეა. დღეს მისი საქმიანობა მხოლოდ ცეცხლ გაუმტარი კოსმების შექმნით არ შემოიფარგლება. ელონი უნიფორმის ქსოვილს უახლოეს მომავალში ელექტრომობილების ბატარეების შეფუთვასაც დაიწყებს და ამ მიმართულებით საკმაოდ მსხვილ პარტნიორებთან ლაპარაკები აქტიურ ფაზაშია. Тогда უფრო შორეულ პერსპექტივაში კი ტექნოლოგიის კოსმოსში გამოცდასაც არ გამორიცხავენ. Უფრო მეც ელონის განვითარებისა და მის სამომავლო გეგმების შესახებ სიუჟეტში მოგიყვებით. Შეიძლება 2000 გრადუს ცელსიუსში ალმოდებული ერთი წუთი იდგე ისე, რომ არაფერი დაგეწვას. ან ამავე პირობებში 30 წუთი ისე გაძლო, რომ არც კი დაგცხეს. Ეს არა სამეცნიერო ფანტასტიკის ფილმის რომელიმე სცენის აღწერა, არამედ იმ ცეცხლგამძლე უნიფორმის რეალური შესაძლებლობაა, რასაც ქართული სტარტაპი ელვენი ქმნის. Მეხანძრის ცეცხლგაუმტარი კოსტუმები სიკვდილიანობისა და დამწვრობის რისკებს ამცირებს და პარალელურად ხანძრის მსხვერპლის გადარჩენის შესაძლებლობებს ზრდის. Eha costumi marto ari sesgaumdari materie chekerili, magram shiginto daktbeba aim 1 tsutis mere da ro unda gaikhado, imito ro temperatura shemodis. Man dro gagrilebis sistema shaqaqeneb, romelis aseve chveni tekhnologia. Mak shemtkhovashi ukve sanam gagrilebis sistema ar daitsleba da ar gaitisheba, manamde shegilia ro 2000 gradus temperaturis sesgshi idge. Da mashin ekneba ili limiti, imdeni ra limitis ekneba gagrilebas da ukve tekhnologiaze gida nakhvar saatiani, ginda saatiani, ramdensats chaudeb satsvas. Ელვენის ისტორია 2019 წლიდან იწყება. Მაშინ ჯერ მხოლოდ იდეა იყო, რომლის გარშემოც რამდენიმე ენთუზიასტი, როგორც თავის თავს უწოდებენ, ჩხირკედელა გაერთიანდა. Ზოგი მედიცინიდან მოვიდა, ზოგი ხელოვნებიდან, ზოგს უმაღლესი განათლება ფიზიკაში ჰქონდა მიღებული, ზოგსაც ქიმიაში. Თუმცა ბიზნესის დაწყებაში პროფესიების სხვადასხვაობას ხელი არ შეუშლია. Პირიქით, როგორც ამბობენ მეცნიერების უზარმაზარ სამყაროში შესაბიჯებლად, ამ მრავალფეროვნებას კრიტიკული მნიშვნელობა ჰქონდა. Radat ჩვენ ყოფთ ადამიანები დღევანდელი განათლების სისტემით ყოველ შემთხვევაში მეცნიერებას რო ეს არის ფიზიკა, ეს არის ქიმია, ეს არის მათემატიკა, ნუ ცალკე ესე რომ არა ხო ამ ყველაფრის ნაწილია, ეს არის ბიოლოგია ცალკე და ეს არის ინჟინერია და უკვე ამ მეცნიერების გამოყენება იმისთვის რომ ინჟინერით რაღაცები ააწყო. Მეცნიერებას სწავლობს ფენომენებს და მერე იმ ფენომენებს იყენებს ინჟინერი რომ რაღაცა ხელმოსაჭიდი კარგი გააკეთოს. Ეგ ყველაფერი გავაერთიანეთ და თან ამ ყველას წარმომადგენელი პროფესიულად ყავს. Ყველა იმ პრობლემას, რასაც წარმოების პროცესში აწყდებიან, გადაჭრის გზებს თავადვე უგონებენ და ახალ პროდუქტებს ქმნიან. Ერთ-ერთი ასეთი ეს ექსპერიმენტ გამოვლილი მანეკენია, მუცლისა და ბარძაყის არეში ამომწვარი კოსტიუმით. Ფიგურა ცეცხლგაუმტარი ქსოვილის გამოსაცდელად ჭირდებოდათ. Არსებული ბიუჯეტი მისი ყიდვის ფუფუნებას არ აძლევდათ. 24 საათიანი უწყვეტი მუშაობის შედეგად ის თავადვე ააწყვეს. Თუმცა ინოვაციური პროდუქტების შესაქმნელად მხოლოდ ინტელექტი და შრომა ხომ საკმარისი არ არის და ასეთ დროს ფინანსურ მხარდაჭერას დიდი მნიშვნელობა აქვს. Ასეთი მხარდაჭერა სტარტაპმა ევროკავშირისა და გერმანიის მთავრობის დაფინანსებით შექმნილი პროექტის კლასტერები განვითარებისთვის ფარგლებში მიიღო. გაფასთან სუ მივდიოდით თხოვნით მაშინ, როცა მაგრად გვიჭირდა და ფული არ ქონდა. Და ანუ ავტომატურად სუ მაშინ ერთვებოდა გადამჩენელ საქმეში, როცა გვიჭირდა. Მე გაფასს გამიერ დაფინანსებულ აი იმ ნაბიჯს, რომელსაც გავდით და რომელსაც გაფაფინანსებ და იმ ნაბიჯს მოყვებოდა ხოლმე მე შემდეგ ინვესტიცია. Პირველი იყო აი ეს ტესტი, უნიფორმის პირველი დაწვის ტესტი, რომელსაც ინვესტიცია მოიტანა. Mere იყო უკვე რომ მივხვდით რომ ამ ინვესტიციით დავაწყეთ ამდენ უნიფორმა და გავემზადეთ იმისთვის რომ ამერიკაში წაგვეღო, მაშინ უკვე ფული აღარ იყო და ამ მოგზაურობის ფული გაფამ დააფინანსა. ელვენის საქმიანობა დღეს მხოლოდ ცეცხლგაუმტარი კოსტიუმების შექმნით არ შემოიფარგლება. კომპანია უნიფორმის ქსოვილით ელექტრომობილების ბატარეების შეფუთვას იწყებს, რომელიც როგორც თავად ამბობენ 40-ჯერ დიდი ბაზარია, ვიდრე სახანძრო. ელექტრომობილების უმსხვილეს მწარმოებლებთან მოლაპარაკებები უკვე დაწყებული აქვთ, მათ შორის ერთ-ერთი ვოლვოა, რომლის რეალურ პარტნიორობამდე სულ ერთი ნაბიჯი გადარჩათ. უმსხვილესი მწარმოებლის მოთხოვნას მათი მიწოდება, რომ ვერ დააკმაყოფილებს იციან, თუმცა პრობლემის გადაჭრის გზა უკვე მოფიქრებული აქვთ. Პარტნიორშიპი გვექნება ქარხანასთან, რომელიც მუდმივად დაამზადებს იმას, რასაც ვიღაცები შეგუკვეთავენ. Არა ის კომპანიები, რომლებიც ჩვენი პოტენციური კლიენტები არიან, არამედ საერთოდ მესამე third party ქარხანა, რომელიც მარტო კომპოზიტებს ამზადებს. ეგ იცის მაგრად.
Mă văd cu roșia, mi-am pus de ame business. Adică, bă, da, e haise, unde da, am zadu. Patent scavandob, da, izda, mă văd cu roșia, ai eseti, ce mi-i design, mi-am zadu, am design și ese, gakete, oția da, sali, iseni, adică, mă, da, am zadu, oția da, sali. Elvenis mier șecpili, ერთადერთი პროდუქტი, რომელიც ქართულ ბაზარზე იყიდება, კასკადიორების აღჭურვილობა. Პარტნიორები მოძიებული, მოლაპარაკებები კი უკვე დასრულებულია და ახლა პირველი შეკვეთის მიღებას ელოდებიან. Რაც შეეხება სხვა პროდუქციას, არც ერთი მათგანი ქართულ ბაზარზე არ იყიდება. Მიზეზების მაძიებლებისთვის კაფიო არგუმენტი აქვთ. Problemele gădăcire găsesc proia pierd să capteloși, naclebi chiariscet vidre, magal chiariscet gădăcire problema americașii români suportzuiria. Meure istro bazari patara, mesame istro mutkhona tsarari vinaidan bazare patara da tan tehnologiurat ganvitarebuli kveqana ar vart. Da amidom is ragatseebi, rasats chveni sheputva jirdeba maga tehnologiur ragatseebi sakartvelosh ubralo da arari. Elvenis gegmebi da mizdebi tsleptan ertad imdenad mashtaburi gaxda rom chves planetas gatsda kidets. Startapi uakhloes momovolshi kosmosuri kostyumis sheknasats gegmabs, romelits adamias tvareze Marsze da zogadat ghia kosmoshi autsileblad gamoadgeba. Am protseshshi ki molaparekebebi arts meti arts naklebi SpaceX-tan daiqves. Da vinitsis, ikneb mashi rodesats Elon Musk-i Marsze raketebis gashvebas daiqebs, mashi mchdomi adamianebis tanis samosde tsartsera Made by Elbit Technologies, am văzut. Proiectul Cluster Epigan, uitare, bise, tu ești eurocaușurist, da, germanii, staurobis, da, pina se pitmim din ero, stăm, germanii, sa ete, șuris, ta ne-am șomu, bise, sa zugatui pahurceleps, proiectul Sparkle, șuromni, smizen, psire, de sa-și filozofii, sa-ți arma, bise, concurentul, narianu, bise, gazdert, schoșeț, hobam, otri Cluster, ia șecnuri. Gafa, sa cartul, stăm, sa-ți prise, da, mutis, asociația, GCMC, sam și implu, masa, lepis, Cluster, da, turismi, zori, Cluster, ca, hice, da, imereci. Otri Cluster, și am proiect, tu sa asoci, da, otri, psire, de sa-și filozofii, mezar, mi-a gartiene, bule. Am proiect, este, tu sa Cluster, განვითარებისათვის ევროკავშირის მხრიდან 5 მილიონ 300 000 ევროა დახარჯული, გერმანიის მთავრობის მხრიდან კი 900 000 ევრო იყო გამოყოფილი. Elon Technology ერთ-ერთი ბენეფიციარი და ერთ-ერთი წარმომადგენელი ამ კლასტერის და დღეს უფრო დეტალურად მოგვიყვებით მათ ურთიერთობაზე და ზოგად მიზანზე პროექტის, რომელიც ძალიან ბევრ დამწყებ ბიზნესმენს თუ უკვე კარგად გამოსწრდა ტრადიციული მიმართულების საქმოსთან საწარმო საშუალებას განვითარდეს და კიდევ უფრო მეტი შემოსავალი მოიტანოს ეკონომიკისათვის. Salome Arghuliani, პროექტი Cluster-ები განვითარებისათვის წარმომადგენელი და ვამე ხერხეულიძე Elon Technologies დამფუძნებელი შემოგვიერთდნენ. Მოგესალმებით, მადლობა ამით, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Elon-თა დაკავშირებით ისე გამოდის, რომ ყველა ეტაპზე ვაახლებთ ინფორმაციას და პირობებსაც ვასრულებთ ორ მხრივად, რომ ყველა სიახლესთან დაკავშირებით საქმიან მაყურებელს ვუზიარებთ ამბებს და იმედია, რომ ყველაფერი კარგად აქვს დაცდილი ამ ნაწილში. მაგრამ დღეს მინდა ცოტა სხვა კუთხითაც მოუყვეთ ამბები ჩვენს მაყურებლებს. გვიხსენებია კიდეც ამერთან ერთად რა მნიშვნელობა ჰქონდა და რა ჩართულობა იყო ამ კლასტერების ნაწილში მათი პროექტის განვითარების ეს, მაგრამ მოდი მოყვეთ თვითონ ამ კლასტერებთან დაკავშირებით და ამ მიმართულებით, სადაც რამდენიმე წლის განმავლობაში საკმაოდ დიდი რაოდენობით ინვესტიცია და ინტელექტუალური რესურსი იყო ჩადებული. რისთვის სკეთდება ეს ყველაფერი და ვისთვის სკეთდება? Ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის და დრო დაუთმეთ ამ ძალიან მნიშვნელოვან თემას. Როგორც ახსენეთ, პროექტი კლასტერები განვითარებისათვის დაფინანსებული იყო ევროკავშირისა და გერმანიის მთავრობის მიერ. პროექტი დაიწყო 2019 წელს და დასრულდა ეხლა 2024 წელს. პროექტის მიზანი, როგორც ზოგადად ევროკავშირის პროექტების მიზანი, რომელიც მიმართულია საქართველოს ეკონომიკის გაძლიერებისაკენ, ასევე ამ მიზანს ისახავდა, მხოლოდ კონცეპტი იყო კლასტერები, ზოგადად კლასტერის იდეას წარმოადგენს სექტორის გაძლიერება და მომზადება ექსპორტისათვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, ვინაიდან ის სფეროები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, მათთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია ექსპორტის გაძლიერება, ვინაიდან მათთვის საქართველოს ბაზარი, რა თქმა უნდა, საკმარისი არ არის გადარჩენისათვის. Სალომე, შეკრული პორტფელი და ნამუშევარი მთელი ამ წლების განმავლობაში ამ პროექტის არის ძალიან შთამბეჭდავი. ბიზნესმედიამ გაიცნო უამრავი ახალი ბიზნესი. ჩვენ ნახეთ კონკრეტული მხარდაჭერები ასახული კონკრეტულ შედეგებში. ჩემი კითხვა სანამ ვამეხის მაგალითზე და ამ კომპანიის გადავალთ სხვა რა ბედიელის პროექტს მომავალში და გეგმავენ თუ არა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები მის აიმე ფორმით მოდიფიცირება გაგრძელებას.
Ძალიან დიდი მადლობა კითხვისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია. Პირველ რიგში ალბათ ის უნდა ვთქვათ, რომ ევროკავშირი არ წყვეტს საქართველოს მხარდაჭერას, ისევე როგორც გერმანიის მთავრობა და მათი მხარდაჭერის პაკეტი ყოველთვის მიმართულია ქვეყნის გაძლიერებისაკენ და შესაბამისად ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, მუშაობა და მხარდაჭერა გრძელდება. Თვითონ კლასტერების კონცეფცია ამ ეტაპისთვის, როგორც ეს მიმართულება დასრულებულია, თუმცა კლასტერების მხარდაჭერა გრძელდება ისეთი მიმართულებებით, როგორც არის ხარისხის განვითარება, როგორც არის სხვა მიმართულებებით, ექსპორტის გაძლიერება, იცით, რომ ქვეყანას ხელმოწერილი აქვს DCFTA, შესაბამისად ევროკავშირი ყოველთვის ცდილობს, რომ დაეხმაროს ქვეყანას ამ DCFTA-ს რეგულაციებსა და მიმართულებების განხორციელების მხარდაჭერაში. Შესაბამისად, დიახ, ევროკავშირის მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, გაგრძელდება. Da, ეს არ გულისხმობს ხადია მხოლოდ ფინანსურ მხარდაჭერას. Ხო, აი, იგივე კლასტერების მაგალითზე, როდესაც ჩამოყალიბება მოხდა კლასტერების. Რა ეტაპები გაიარა ამ გაერთიანებამ, რა კომუნიკაცია შედგა ინდივიდუალურად სფეროების მიხედვით და გვაქვს ძალიან საინტერესო შედეგები რამდენიმე მიმართულებით, ზოგი მეტად წარმატებული, ზოგი ნაკლებად, როგორც ცალკეული კომპანიების ნაწილში, ასევე კლასტერის თემატიკიდან გამომდინარე. Ხო, აი, რა იყო თქვენი დაკვირვებიდან და ამ პროცესის აკურებიდან გამომდინარე გადასალახი ეტაპი და რა შედეგი მოუტანა თვითონ ბიზნესებს? კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. უნდა გამომახვილოთ ყურადღება იმ მთავარ ღირებულებაზე და მნიშვნელობაზე, რასაც GIZ-ი ახორციელებს ქვეყანაში. GIZ-ის ერთ-ერთი მთავარი ძალა არის ის ტექნიკური რესურსი, რომელიც მას გააჩნია მსოფლიოს მასშტაბით და ჩვენ გვაქვს წვდომა იმ საერთაშორისო ყველაზე ექსკლუზიურ და საინტერესო ექსპერტებთან, რომლებსაც შეუძლიათ ჩაერთონ პროექტებში. შესაბამისად, ამ პროექტებშიც უდიდესი მხარდაჭერა იყო იმ საერთაშორისო ექსპერტების, რომლებიც პროფესიონალები არიან თავის სექტორში, ჩვენც თავიდანვე GAFA-ს თუ GCMC-ს თუ ტურიზმის სექტორშიც ყავდა საერთაშორისო ექსპერტები, რომლებიც მუშაობდნენ ადგილობრივ ექსპერტებთან და რა თქმა უნდა მთლიანი მხარდაჭერა და ეს კონცეფტის შეკრა დაიწყო იმ ფაზებით, რომელიც იწყება ბაზრის კვლევით, იმ საჭიროებების იდენტიფიცირებით, რაც არსებობს ბაზარზე და ამ საჭიროებების დაკმაყოფილების გზების მოძიებით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ პროექტი თანამშრომლობდა ეკონომიკის სამინისტროსთან, განსაკუთრებით ძალიან აქტიურად თანამშრომლობდით სააგენტო აწარმოეს საქართველოსთან და ერთობლივად მუშაობდით როგორც თითოეული კომპანიის, ისე ზოგადად სექტორის გაძლიერებისაკენ. Რაც შეეხება იმ ბენეფიტებს, რაც წარმა კომპანიებმა მიიღეს, პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ კლასტერის გაძლიერება გულისხმობს მისი წევრი კომპანიების გაძლიერებასაც. ვინაიდან თუ კომპანიები არ არიან ძლიერი, კლასტერიც ამ ძალას ვერ წარმოადგენს. შესაბამისად, განსაკუთრებით კოვიდის პერიოდში, როდესაც მთლიანად შეიცვალა კონცეფცია, ჩვენი მთავარი მიზანი იყო კომპანიების გადარჩენის უზრუნველყოფა და შემდეგ უკვე მათი გაძლიერება. აქედან გამომდინარე, ეს ხარდაჭერა გაიყო ორ ნაწილად. პირველ რიგში ითვალისწინებდა თითოეული ინდივიდუალური კომპანიის საჭიროებების იდენტიფიცირებას, რაც ELN-ის შემთხვევაშიც მოხდა, ამ საჭიროებების მაქსიმალურად უზრუნველყოფას და დაკმაყოფილებას იმისთვის, რომ კომპანიის განვითარება არ შეფერხებულიყო, ხოლო მეორე მიმართულება მიეძღვნა თვითონ კლასტერის როგორც ინსტიტუტის გაძლიერებას, იმისთვის, რომ ის ყოფილიყო სექტორის წარმომადგენელი და მნიშვნელოვანი პარტნიორი, როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო მნიშვნელოვანი სტეიკჰოლდერი. ELN-თან გადაკვეთა როგორ მოხდა და რა ეტაპზე ჩაერთო პროექტი? Ძალიან საინტერესო გადაკვეთა იყო. რეალურად ჩაერთო ძალიან დასაწყის პერიოდში, იმ პერიოდში, როდესაც მიმდინარეობდა სწორად ბაზრის კვლევა და ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ კლასტერში გაწევრიანებულიყო ყველა მიმართულების ამ სექტორის წარმომადგენელი. რა თქმა უნდა, ფოკუსირება ხდებოდა მცირე და საშუალო ბიზნესზე. მნიშვნელოვანი მოთხოვნა არის ქართული წარმოება და ის, რომ ინოვაცია, დიგიტალიზაცია და ტექნიკური განვითარება, ტექნოლოგიური განვითარება უკაცრავად ევროკავშირისა და ზოგადად ასეთი პროექტებისთვის ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორს წარმოადგენს, განაპირობა სწორედ ის, რომ ამ აქცენტით ვეძებდით და ამ სპეციფიკაციითაც ვეძებდით ქართულ კომპანიებს და სწორედ აი ესა შემთხვევით. თქვენი გადმოსახედი რა ეტაპი იყო ეს და რა მნიშვნელობა ჰქონდა და რა მოგცათ მაშინ ამ კლასტერში მოხვედრა? იყო სადღაც 3 წლის წინ, სწორად მახსოვს და ეგ იყო პირველი მომენტი, როცა მაგრად გაგვიჭირდა. ძალიან გაქანებული პანდემია იყო. და ძალიან გჭირდებოდა, ანუ არაფერი არ ქონდა ხელთ ისეთ ხელსახები, ინვესტიციას ვერ უწევდით, ფული გაგვითავდა. ოფისი არ იყო, არაფერი, ძალიან თუთგაში ვიყავით და გამზადებული ქონდა ერთი უნიფორმა, რომელიც უნდა გაგვეტესტა საკმაოდ მასშტაბურად, რასაც უნდა მოიტანა მერე შემდეგ ინვესტიცია იყო გიგი. ხო. და არც მაგის სახსრები ქონდა, არაფერი აღარ ქონდა, მარტო უნიფორმა ქონდა და ლაბორატორიული მხარე მოგვარებული იყო და დანარჩენი არ.
Da, magdros gauitanit gafa, da, copirueli dahmare, baromeni zgaguitanit jaro, pikirava, isivce, testina șagvetare, bine, da, e gecivce, vișona, sakartovul, da, tvili, salian, tulia, imtoro, salian, maștabul, ce scrie, da, gwento, ciavatare, testi, da, am testat mamoitana, mere, pirueli investiția, nu mă scem de ghiertice, li guatul scla. Zogadat gafa, stanratski urtierte, va conda. Sumi diodit, sașul, dahvare, bisat, mașină, se poate da în guicir, da. Da, e ghetti momente, e valbă, terti, o trihuti, am să amintesc gamelul bașii, da, e zalien patarea na bigiharui, o dar ce înle, șem de grehaz didam de, da, au egaru, egaru, achete bdit, magași guehmare, bude home, pina suradat, iseț, da, mere, gamodio, dar robe, gafas dahvare, bitim se sabolul na bigiharui, gaudit, da, am asmo, gaudit, dar agaț, lian, didiam. Შეიძლება ხარ რაღაცებს წინ ვუსრებ, მაგრამ ეს არის პერიოდი, როცა გადაიკვეთეთ, როცა გაფას წვლილია, როცა უკვე დადგა ის რაც არის. Ჩვენი გონების რა ვთქვით, ორი სამი წლის წინ რა ვითარება იყო და ყველანი რა შევიყავით, გახსენებაც აღარ გვინდათ. Თუმცა ძალიან სხვა შეიძლება სასარგებლოა მაგ ისტორიების გახსენება, საიმისოდ რომ ეს იმუნიტეტი ყოველთვის რა თქონდეს, ბიზნეს იმუნიტეტს გულისხმობს. Დღესა ჭირდება კომპანიას საიმისოდ რომ ის იყოს ა მდგრადი am gradobistui sam cooperatiam bratului lui Sheitana, dar a fost de vatcoin în Tarevistui. Ai bolo, hoelaze didi, maștaburat, dahmare, barat, mi-i vii, trebuie să-i țani, nu știu, în momente, o abateti, ori sami tu scin, roca, a se vedea de ghiceti, practic, în așa rog, ci de vot, dar am denime, nu știu, în laboratoriu, testezi ca câteva America și razeți corealul, dar mă chide buli, is feedback, eu mă tot mi-mi rebit, mă rebit, zanian, didi companie, mi-i zgan, mi-i s-a spus pe contact de bit, da, ichidan, ger, sando, bistoni, ari, o ise timahali, mitoro, este stebi, acum ne-a gătit buli, da, ise șuen, localul teste buze, o da, mă chide buli, is tu, raspic, de insin, șuenze, da, gafam realul, da, pinasa, ori universitate, s laboratorii și o trizan, nu știu, ani, laboratorul testi, rom, lis pasul hebis, rom, o vida, da. Și cu ძალიან care i-a fost hebi, am angrijat cahsna, care am denime niște nouă nicari, da, radski, da, coleba, eu am dit companie, am avut tirtă, ba și gacro. Da, e ca zanat, au ispod midis, partnership, zeda, barakimata. Da, raguci irdeba, magis gansa zgura, gergero bit tulia, imit omrom, nabiđi, nabiđi mi uhe bit probleme, da, ti to problema șlit, ah, la ძალიან karg, gzazev dgavart, zusta da im da hvare bit sașoale bit. Da, principii septembrie romova, am trecut acolo, dar fiu bulebașia, dar e la dar vizit, și am de gând abice bira ikneba, ce nu-mi care abice bira de mulie, ha burtimat moi danzea, ubrol, da, mi-s feedback imova, robot squid hres septembrie și mina, idan, cu ala și bulebașia. Nu, este este de romer, ce europis, cu care ne-ar mai susna, cu care ar fi fost ca sau leli, ima esenat, ili gaulilia. Pilot este tot ce mi-am din are. Este pilot, zeli, hang zeli pilot, e când am gonit 20 ani, cover teori, tu ești cu albat. S-a dat să ești elitat să minimul la paracol, ce va trame tu ești. Dar rota ce ești standa safety, standa la paracol, e italian, beurit este treba, sa ce rota smart, va duel de ascunde la ceps. Tumsa igive tipis pilot, iro David Scott, bucue, did, Europol companie, ptan, magistri sadski sinabijebi gada idga zustadam testebis shemdeg to estonelebi jigrebi arian da ise gwendnen da Volvo ar gwendoba ise magalitats da Volvo sjirdeboda ro enakha ragats mishnovali Volvo jigrebi arian ubralot kho mara tan kharis isi jigrebi batan shesabamisat kho ekha veldebit imas ro rasats vagetebt estonelebtan igive ukve am gamostlebit gavimeurot Volvo stan da sva dit kompaniebtan Rad să sit, da, am uștit, dar ugur de la Da, sunt prova, hodovi, ti mergi, ti mergi, ti mergi, ti apit, ca să rămâi, ti mergi, tehnologie, ca o idee, nu-i umizne. Arma te bazi, gisurat, madloba, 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 ce sunt noi, ce sunt noi, ce Maciori se mișcă, aseti companie, pis, am proiect, smadloba, aseti companie, pis, am etapă, unde mă scrie să-și o lovar sau să-mi dau ram, ești side up și dați ca vulea bavit, dar ne-a să-i am unul, am helagzas, Sirtul a fost salvat, m-a gram gadis să cumpăr o armă de vlad. M-a dat peste un robis, tu sed, salome arguliens, proiecte, clasterele pe care nu te-ai repisat, tu sed, aromat, gândesc, da, va mehar, ha, unde se va tehnologii, da, am putut să ne pasăm.